გამარჯობა, თქვენ უყურებთ მომავალ ტვის და გადაცემას თაობა დღეს, მე ნანა ინჯგია ვარ. უფროსი თაობა ახალ თაობას ყოველთვის ამ ფრაზით მიმართავს. ეს რა თაობა მოდის, ეს ფრაზა ყოველთვის ნაცნობია და ხშირადაც გაგვიგია კიდეც. უფროსი თაობის წარმომადგენლები კრიტიკულად უყურებენ ახალ თაობას, აკრიტიკებენ მათ ქცევებს, მაგრამ ახალ თაობაში არის იმის პოტენციალი, რომ მათ ბედნიერი მომავალი შექმნათ. რეალურად არის თუ არა ის ძალა, მოდის თუ არა ახალი თაობა იმ ძალით, რომ მათ ამის შანსი ჰქონდეს. ამასთან დაკავშირებით სწორედ ჩვენს გადაცემაში გვექნება საუბარი. ახალგაზრდები პოლიტიკაში, ახალგაზრდები სპორტში, ახალგაზრდები ხელოვნებაში. ამ ყველა მნიშვნელოვან მოვლენებს სწორედ ჩვენს გადაცემაში გავაჟღერებ. დღეს ჩვენი პირველი გადაცემაა და პირველი გადაცემის პირველი თემაა არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდები ბედნიერი მომავლისათვის, პროექტი შენ მარტო არ ხარ. ამ პროექტის შესახებ გვესაუბრება ჩვენი პირველი სტუმარი ანი სპარსიაშვილი. ანი, დიდი მადლობა გადაცემაში მოგზანებისათვის და გთხოვთ დავიწყოთ საუბარი იმასთან დაკავშირებით, როგორ გაჩნდა ამ პროექტთან დაკავშირებული იდეა, ვის გაუჩნდა ეს იდეა? პირველ რიგში მოგესალმებით და თქვენ გიხდით დიდ მადლობას, რომ მოგვიწვიეთ. იდეა უკვე დიდი ხანია არსებობდა, თუმცა ნელ-ნელა ეყრება ამას საფუძველი და ნელ-ნელა მივდივართ იმ მიზანამდე, რომელიც უნდა მივახციოთ ჩვენს მიზნებს. თავდაპირველად მოგახსენებათ, სტუდენტური ორგანიზაცია ეს კახეთშიც არსებობდა და ახლა ვიდგამთ ფეხს უკვე თბილისში. ხედავდით, რომ ეს გაჭირვებულები ადამიანები გამოდიან, ითხოვენ ფულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და ეს ყველას გვაღელვებს. ჩემს ორგანიზაციაში არიან სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები, ამიტომ მათაც აღელვებთ ეს პრობლემა და სწორედ მათიდან წამოვიდა ეს იდეა. Ну, რა თქმა უნდა, მეც მაღელობდა და მეც დავთანხმდი, დაიწერა პროექტი და დღესდღეობით უკვე ნელ-ნელა, აი უკვე დამთავრდება პირველი ეტაპი პროექტის და ნუ შემდეგ იმედი გვაქვს, რომ ეს გრძელვადიანი იქნება. რადგან პროექტის არსი ისეთი არის, რომ ჩვენ არ გვინდა, რომ ეს დახმარება, ვთქვათ, მომავალში იყოს ერთჯერადი და პროექტის იდეა ზუსტად ეს არის, შენ მარტო არ ხარ, ხო? გვინდა, რომ საზოგადოებას დავანახოთ რეალური ფაქტები, რეალური ინფორმაცია მივაწოდოთ ამ ადამიანების შესახებ და ნუ სამომავლოდ ვიმედოვნებთ, რომ რამე შევძვდით და უფრო რაღაცნაირად მომავალში მათი მდგომარეობა უფრო გაუმჯობესდება. რა არის რეალურად პროექტის მთავარი მიზანი, უფრო კონკრეტულად როგორ გვესაუბრო ამის შესახებ? ანუ მთავარი მიზანი არის გამოვიკვლიოთ, შევისწავლოთ ის ადამიანები, ვინც ქუჩაში არიან და მათხოვრობენ. გვინდა საზოგადოებამ დაინახოს მათი რეალური გასაჭირი და შემდეგ აი ეს მოვახდინოთ მათი აღწერა და დავდოთ რეალური შედეგი. ის შედეგადაც შემდეგ უკვე შევძლებთ მათ დახმარებას. და ვის შეუძლია ამ პროექტში მონაწილეობის მიღება? პროექტში მონაწილეობის მიღება შეუძლია ყველა მსურველს. Ну, განსაკუთრებით ეს ახალგაზრდებს ეხება, იმიტომ რომ ჩვენ ახალგაზრდები ვართ ეს მამოძრავებელი ძალა, რომლებმაც უნდა შევცვალოთ მომავალი. Ну, ყველა მსურველი, ვისაც ექნება შემდეგ უკვე დრო, გამონახავს, რა თქმა უნდა, თავისუფალ დროს, მოვა ჩვენთან, რეგისტრირდებიან ახლაც და ეს გაგრძელდება ეტაპობრივად. დარეგისტრირდებიან ინტერნეტის საშუალებით და შემდეგ უკვე ჩვენ ავხსნით მათ წესებს, გავაცნობთ რა შეიძლება გაკეთდეს მერე კონკრეტულად. ანუ რა ევალებათ ამ პროექტში მონაწილე ახალგაზრდებს? ზუსტად აი ხა გეტყვით, პირველად უნდა დარეგისტრირდნენ, ჩაერთნენ პროექტში გამოთქვან სურვილი, შემდეგ უნდა გამონახონ თავისუფალი დრო ამ ადამიანებისთვის, მივიდნენ, აიღონ ინტერვიუები. საკმაოდ პრობლემური საკითხია ეს ყველაფერი და ფსიქოლოგიური ფიქრო, მაგრამ ეს უნდა დავძლოთ ახალგაზრდებმა ერთად და შემდეგ, ანუ ამ ინტერვიუების აღების შემდეგ ჩაიწერონ და ბლანკებს დაურიგდებათ მათ, რის შედეგადაც შემდეგ უკვე დავდებთ რეალურ ინფორმაციას საზოგადოებისთვის. ანუ ინფორმაცია შეგროვდება, ეს ახალგაზრდები დაგეხმარებიან ინფორმაციის შეგროვებაში და მერე გჭირდებათ აუცილებლად სპონსორები, რომლებიც ამ ყველაფერს დააფინანსებენ. ყავთ თუ არა პარტნიონი ორგანიზაციები ან სპონსორები, რომლებიც ახლა გიდგანან გვერდით და გეხმარებიან ამ ყველაფერში? იცით როგორ არის ეს? კი,
ყავს, ვიძიებთ კიდევაც და ეს პროცესში ვართ ახლა ზუსტად ამ საკითხთან მუშაობთ. Და ორგანიზაციები აუცილებლად არ უნდა გამორჩეს, უნდა ვთქვა, რომ აქტიურად გვიდგანა მხარში. ჩვენ არ შევსხუდეთ ეს პროექტი, რომ მარტო ჩვენი პროექტი იქნება, თქვა, ჩვენი საინიციატივო ჯგუფის იკეთე ჩვენი ვალიას პროექტია და არავის არ შეუძლია, თქვა, სხვა ორგანიზაციებს ჩაერთნენ. Да, кстати, მაგალითი არის სიკეთის სფერი. ეს გახლავთ საქველმოქმედო სტუდენტური მოძრაობა და მათ სრული გამოთქვეს თავიდან როდესაც გაიგეს პროექტის შესახებ, ჩვენს მგვერდით ყოფილიყვნენ. ასევე არ უნდა დამავიწყდეს ნანა ბეღელაძე, რომელიც მე ვფიქრობ, რომ საოცარი ადამიანი არის, ასევე ნინოს ანანიტაშვილი უნდა დავასახელო, რომელიც სხვათა შორის გარკვეული არის ამ პრობლემებში და ყველანაირად მხარში გვიდგას. ასევე მიდის მოლაპარაკება, როგორც გითხარით, ჩემს ორგანიზაციაში უკვე არიან GPS უნივერსიტეტის სტუდენტები. ანუ ჩართული არიან აქტიურად სხვა ის უნივერსიტეტის, კავკასიის უნივერსიტეტის და ვცდილობთ, რომ შევქმნათ ერთგვარი ბირთვი, რომ შემდეგ მასშტაბური გახდეს და სპონსორებსაც მოვიძებთ აუცილებლად. ახლა მოლაპარაკის პროცესში არის ეს. ანუ რაც შეეხება ვადებს, ვადებზე ვისაუბრეთ, გრძელვადიანი იქნება ეს პროექტი, როგორც აღნიშნე. დაახლოებით რამდენი ხანი გაგრძელდება? ამას ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ კვირის ბოლოდან უკვე დაიწყება ამაზე მუშაობა. შევუდგებით აქტიურ საქმიანობას და ვფიქრობ, რომ იქამდე უნდა გაგრძელდეს ეს პროექტი, სანამ მინიმუმს არ მინიმუმამდე არ დავიყვანთ ამ ადამიანების პრობლემას. ანუ სამომავლო გეგმებზე ცოტა რთული არის საუბარი, ჯობს ბევრი საქმე გავაკეთოთ, ვიდრე ვილაპარაკოთ და ნახავთ ამ ყველაფერს, რა შედეგი გვექნება, რას მივიღებთ და შემდეგ უკვე ამის მიხედვით გაგრძელდება პროექტი. ანუ ეს არის თქვენი ძირითადი პროექტი ამ ეტაპზე, გეგმა თუ არა პარალელურად სხვა პროექტებსაც ორგანიზაცია? რა თქმა უნდა, ეს არის სოციალური პროექტი და ჩვენს ორგანიზაციას აქვს ასევე კულტურული მიმართულება და ზოგადად ჩვენ შეუზღუდავები ვართ ამ ყველა სფეროში, შეგვიძლია რაიმე გავაკეთოთ ჩვენი ხალხისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის. ამავდროულად გეგმავთ ასევე პროექტებს, რომელსაც მე გავაშხერებ აუცილებლად და ამ დროისთვის მიმდინარეობს ამ პროექტებზე მუშაობა. ანუ შემუშავების პროცესშია ეს პროექტებიც ახლა. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ. მე მინდა საზოგადოებას გავაცნო ანის პარსიაშვილი, არამარტო როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, დამფუძნებელი და როგორც აქტიური ახალგაზრდა, არამედ მინდა აღვნიშნო, რომ ანი ძალიან კარგად წერს ლექსებს, მე ვიცნობ მის შემოქმედებას და ძალიან მომწონს ეს ყველაფერი. თუ წინააღმდეგი არ იქნები, ამასთან დაკავშირებით ცოტა გველაპარაკო. ანუ რას გვეტყვი შენ შემოქმედებაზე? მე წაკითხული მაქვს შენი ლექსები და პატივისცემას გამოხატა ამ ყველაფრის მიმართ. უმეტესი მადლობა. იცით როგორ არის ეს, მე ჩემი მომავალი პროფესია არის ქართული ფილოლოგია. ამიტომ უცხომ არ არის ეს, რომ ვინც ქართულ ფილოლოგიას წერს, ყველა წერს, ყველა რაღაც საკეთეს ამ კუთხით. და ჩემი მოწიწებული ნაბიჯები არის და ვფიქრობ, რომ ძალიან კრიტიკულად უყურებ ამ ყველაფერს. თუმცა მაქვს ისეთი ლექსებიც, რომელიც მე თვითონაც მომწონს და მიყვარს. ანუ როგორც შემოქმედს, გექნება ერთი განსაკუთრებით საყვარელი ლექსი შენთვის და თუ წინააღმდეგი არ ახარ, რომ წაგკითხო? წაგკითხავთ კი, იმას წაგკითხავთ, რომელიც დროს დავწერე, რომელიც გახლავთ სიყვარულზე. და ზოგადად ვფიქრობ, რომ ხელოვანი ადამიანისთვის სიყვარული არის თავარი მამოძრავებელი ძალა და ყველაფერი არის. და დავიწყებ მაშინ ეს. შენი თვალები მერცხლებია გაზაფხულისა, ჩემი თვალები ფრინველების გადაფრენი. თუ მაგ თვალების ხილვა ერთხელ კიდევ მეღირსა, მიწას დავტოვებ ცივ ზამთარში განახელები. ჩემი ფერები ჭრელი არის მზიან ცასავ, გაგაფერადებ თუ დავრჩი და შენთან ვიმეგე, მე მინდა იდგე ჩემში. მარად დამესვასავ, ხელავდე მშვიდად, თუმცა მაინც გაგაგიშებდე. ჩვენი ხელები ისეთია ყველა მინატროს,
ხელჩაკიდებულთ მოგვერვა ქვეყნად ვერავი. დროებამ თუნდაც უამრავი იღბეთ იამდროდ. შენი ხელები ყოვლის შემძლე, ჩემი საყდარი ცასმის წდება და იმციდან თელს მატლს ჩამოკრებს. შენ კი არ იცი სიცოცხლეშიც რომ ხარ სამოთხე. ძალიან დიდი მადლობა ანი. ახლა მინდა შევეხო ამ ლექსს, ამ ლექსს აუცილებლად ეყოლება ადრესატი. თუ წინააღმდეგი არ ხარ, შეგიძლია გაგვიფხილო, თუ არ გსურს ამაზე საუბარი, შენ გადასაწყვეტი. წინააღმდეგი ესე არ ვიტყოდი, ყოველთვის ჩემს ლექსებს ნამდვილად ყავს ადრესატი. იმასაც ვიტყვი, რომ ყოველთვის ეს ლექსები მიძღუნთი არის ხოლმე და ყოველთვის რაღაც აი შინაგან ემოციას და პერსონალურად ერთ ადამიანს ეძღვნება ხოლმე. პერსონალურად შეიძლება სხვადასხვა ადამიანს ეძღვნება, თუმცა ამ დროისთვის თავშეიკავ. კი, სიყვარულს ეძღვნება ეს ლექსი და ზოგადად სიყვარულს. ძალიან ლამაზი ლექსია. მინდა ახლა გადავიდეთ ახალ თაობაზე და მაინტერესებს რა აზრის ხარ თაობაზე, რომელიც მოდის. რეალურად აქვს პოტენციალი იმისა, რომ მათ შექმნან უკეთესი მომავალი. მე არ მიხსენებია გადაცემის დასაწყისში, რომ ახალგაზრდები ბედნიერი მომავლისათვის თავდაპირველად დაიბადა კახეთში. მინდა ვისაუბრო ამ ადამიანებზე, ზუსტად ეს ახალგაზრდა თაობა, ჩვენ აქ ძირითადად თბილისში, თბილისის კომიტეტში ვართ სტუდენტები. ხოლო იქ დავტოვე ბავშვები, რომლებიც ჯერჯერობით ისევ სკოლაში არიან და ძალიან კარგ საქმეებს აკეთებდნენ და ახლაც აკეთებენ. და ფიქრობ სწორედ რომ ეს ჩვენ ვართ მომავალი, ხო, ჩვენზე არის დამოკიდებული ეს მომავალი როგორი იქნება და სწორედ მე ვხედავ ძალას ამ ბავშვებში, რომლებიც ესდებიან საქართველოს და მართლა პატრიოტები და ისეთი მონდომებულები არიან, რომ ნამდვილად ვერ ვიტყვი ეს ხელჩაქნელა და ეს არ ფიქრობ რომ მათგან აიმე ესეთი ცუცნა მოველ პირიქით ძალიან ბევრი კარგის გაკეთება შეუძლიათ მათ. ანუ შეგიძლია გვესაუბრო დადებით და უარყოფით ხარებს. ანუ დავასახლო დადებით და უარყოფით. კი ბატონო. უარყოფით ესე რომ დავიწყო, ძალიან ბევრი შეიძლება იყოს, მაგრამ გამოვყოფ ერთს. ეს იქნება გულგრილობა. მე ყოველთვის ფიქრობ ხოლმე, რომ ზოგადად გულგრილობა არის ძალიან ცუდი სენი ყველაფრისადმი. ახალგაზრდებსაც სწორედ ეს გვახასიათებს. ანუ იგრძნობა ეს ახალგაზრდებში. ანუ ეს ხდება ისე, რომ შეიძლება რაღაც ადამიანებს და ერთმანეთში არ ქონდეს გულგრილობა, მაგრამ ეს საკუთარი საქმისადმი, კიდაც სამეცადინო სასწავლისადმი და ეს ყველაფერი ფიქრობ შემდეგ უკვე განაპირობებს ჩვენს მომავალს, ხო? და სწორედ ამ გულგრილობიდან მოდის ყოველგვარი ბოროტება, ყოველგვარი ბოროტების სათავე და ცუდის. და თუ ეს გულგრილობაც მოვიშორეთ, უფრო რაღაც ყოველფერი გულთან უფრო ახლოს მივიტანეთ, ვფიქრობ უფრო კარგი იქნება. რაც შეეხება დადებით მხარეს, დადებითი ძალიან ბევრი გაქვს და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მართლა არიან ჩემს ირგვლივ ისეთი ახალგაზრდები, რომლებიც კარგ საქმეებს აკეთებენ და კარგი თვისებებით გამოირჩევიან. მაგრამ მე გამოვყოფ ტრადიციების სიყვარულს და ეს პატივისცემას, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები ძალიან ბევრი არის ისეთი, რომელიც მღერის, ცეკვავს, ეს ხალხურზე საუბარი. კი, ხალხური ქართული ფოლკლორი უყვართ მათ, პატივისცემენ და ვცდილობენ რომ ამ მხრივ არ დაივიწყონ ჩვენი ტრადიციები და გააგრძელონ. და ვფიქრობ ეს მისასალმებელია და ძალიან ნიჭიერები ვართ ცეკვაში, სიმღერაში და ეს ძალიან მეამაყება. ანი, შენ გაქვს საეთერო დრო, შეგიძლია მიმართო ახალ თაობას, როგორც ახალი თაობის წარმომადგენელს, რას ეტყოდით მათ? შეგიძლია ჩემი სახით უთხრა, შეგიძლია შენი მოსაზრება უთხრა. პირველ რიგში ვეტყოდი მათ, რომ ეცადნენ იყვნენ ადამიანები. ადამიანობა რომ შეინარჩუნო სიცოცხლის ბოლომდე ძალიან ძნელი არის. იმიტომ რომ იმდენ დაბრკოლებას ვაწყდებით, იმდენ პრობლემებს. თავი არის ეს ადამიანური სახე არ დაკარგონ და ყოველთვის შეინარჩუნო ახალგაზრდული სული და გული. ეს ყველაფერი მომავალში თუ ამას გამოიმუშავებენ, ამაზე თავიანთ საკუთარ თავზე იმუშავებენ, მაშინ ყველაფერი
უფრო კარგად იქნება და უყვარდეთ ერთმანეთის. სიყვარული მთავარი არის და სწორედ ეს სიყვარული გვაკეთებინებს კარგ საქმეებს და ვფიქრობ ეს გვაერთიანებს ჩვენ. და ვფიქრობ ზუსტად აი ასე შეიძლება ბედნიერი მომავლის შენება. მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულზე ყოველგვარი უარყოფითი უნდა მოვიშოროთ. წარსულს გავატანოთ, ასე ვთქვათ, და არ უნდა ვიფიქროთ, რომ ვთქვათ, რაღაც თუ მოხდა, ყველაფერი ხდება ცხოვრებაში, ყველა ადამიანები ვართ. მთავარია ღირსეულად გადავიტანოთ ეს ყველაფერი და კონდეს მუდმივი იმედი მომავლის და მუდმივი მონდომება რაღაც კარგი გავაკეთოთ. თუ ეს მონდომება ყოველთვის გვექნება, მაშინ ყველაფერი ვფიქრობ კარგად იქნება და ჩვენ აუცილებლად ბედნიერ მომავალს შევქმნით. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ ჩვენ მომავალ კვირამდე. გემშვიდობებით. დროებით. მადლობა.